ქართველი მხატვრის ირინა თევზაძის ნამუშევარი. ძალიან ლამაზი. სიყვარულის თემატიკაზე. ირინა არის ქართველი არტისტი, რომელიც ამჟამად ცხოვრობს და მუშაობს ამერიკაში. მისი თავდაპირველი პროფესია არის მხატვარი დიზაინერი. ჩვენ ერთად სწავლობდით თბილისის სამხატვრო აკადემიაში. დღეს ის ამ კუთხით, დიზაინის კუთხით ასწავლის არიზონა შტატის ჰერბერგენის უნივერსიტეტში არტის და დიზაინის ფაკულტეტზე და ამავდროულად ქმნის საოცარ ნამუშევრებს. მას თბილისშიც ჰქონდა გამოფენა, სასწაული window project-ის ფარგლებში ჰქონდა გამოფენა კი, მაგრამ მაინც მგონია, რომ მაყურებელს დაინტერესებს დღეს რას მოღვაწეობს ირინა ამერიკაში, მეც პირადად მაინტერესებს, თან ძალიან მომენატრა და გვაქვს საშუალება, რომ ჩავრთოთ ახლა პირდაპირ ეთერში ამერიკიდან. ირინა, სადა ხარ? ხარ უკვე ხაზზე? აი ხედავ ირინას, დილამშვიდობის თუ საღამომშვიდობის, მე მგონი. საღამო? მე ირინასთან, მე მგონი საღამოა, ხო? ამეა. ღამია 12 საათი. ირინა, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი და ძალიან გვაინტერესებს ყველას. მე ცოტათ მოვყევი შენ შესახებ და სანამ მივალთ ბიუტი ბოქსის ყდამდე, მაემდე მოვყვეთ შენს გავლილ გზაზე. დიზაინერი, მხატვრობა, აი როგორ დაიწყო და როგორ განვითარდა? და ახლა რას აკეთებ? მოგვიყევი. თეო, პირველ ში ისეთი შეგზნება მაქვს, რომ ხართ სტუმრად ჩემთან და ძალიან გახარებული. იცი როგორ გახარებული ვარ იმდენად, რომ ჩემში გვქვარი, რომ საღამოსო მოვალო შენთან და არა თქო სტუმრები. ხო, შეიძლება რომ ცოტა მოვიგონო, რომ სტუმრები მყავს აი ამ დროს, როცა ერთმანეთთან არ დავდივარ ერთმანეთთან. ირინა, მოგვიყევი თუ შეიძლება. აი მე მგონია, რომ ეხლა რაც გადის ჩვენთან ეკრანებზე, ეს უნიმოენი ქვია ამ სერიას, ეს არის ერთ-ერთი შენი ყველაზე წარმატებული პროექტი. მოგვიყევი ამის შესახებ თუ შეიძლება. იცი რა, არ ვიცი საიდან დავიწყო. პირველ რიგში უნიმოენის გამ ესე მიბრუნდება ხმა, მანდა ცოტა მიჭირს. რამე რჩევა ხო არა გაქვს? უბრუნდება ხმა რო არ ქნა. უნდა დაუწიოთ ჩვენს იმას გამოსახულებას. ხო, გამოსახულებას და ყურს. მხოლოდ ყურს ასმენით, რომ გვისმინოთ, აღარ დაგიბრუნდება. აა, გასაგებია. ეხლა გესმით ჩემი. ჩვენ გადასაზარებად. კარგი, მაშინ მეც კარგად მესმის და არც ჩემი ხმა არ ბრუნდება უკან. კი ბატონო. ხო, არ ვიცი ესე როგორ. აი ნამუშევრების შესახებ რომ მოგვიყვეთ. ნამუშევრების შესახებ რა ინტერესი გაქვს? თვითონ შექმნის პროცესის თუ? აი მაშინ მე ვიტყვი. ეს უნიმოენი, რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ, იყო პატარა ვერსიები ირინას მიერ შექმნილი და მე ვარ მომწრე, როდესაც ირინა იყო თბილისში ჩამოსული, მივედი მასთან სახლში და მომწრე ვარ იმისი, რომ მას გადაუწყვეტია, რომ ესენი დიდ ფორმატებში გაეკეთებინა. არ ვიცოდი ამის შესახებ, შევედი დიდ ოთახში და სუნთქვა შემეკრა ისეთი საოცრები ები დამხვდა. ჩვენ სტუდიაში სუნთქვა შეკრულებს ხედავთ, ისე მოგვეწონა ირინამ. და გააგრძელე. მე როგორ მოგწონა?
კი. გამარჯობა. მერე რო რაც ახლა თეონა მოყვა, ესე იყო ზუსტად 2 წლის წინ. Და დღეს ფიქრობდი, რომ რამალე გავიდა ეს 2 წელი. 2 წლის წინ იყო, ეს ნამუშევრები იყო შექმნილი, ნუ გაკეთებული შედარებით პატარა ზომის, დაახლოებით მეტრზე ნაკლები, დაახლოებით 60-80 სანტიმეტრი ასოცზე. აქვს გრძელი ისტორია, მოკლედ ამ მისი ფორმატის, ესე ვთქვათ, გადიდება არ იყო ჩემი აზრი, იყო ჩვენი ძალიან ახლო მეგობრის აზრი, მაკასი, რომელმაც მაკასა ამას დიდი ზომის თუ ცდი ამას გაზდილ ზომაში ბევრად უფრო საინტერესო იქნება. მოკლედ გაიზარდა ეს ზომაში და მე აღმოჩნდა ეს უკვე ჩემთვის ძალიან საყვარელ სივრცეში, თამონასთან window project. წეში და ეს ინიციატივა თამონასთან ირაკლი ნადარეიშვილის, ესე ვთქვათ, ინიციატივა იყო. ეს მარტში შარშან გამოიფინა დიდი ნაწილი აი ამ ნამუშევრების, ეხლა რაც თქვენ ეკრანზე გაქვთ. ყველა არა აქედან, მაგრამ ალბათ დაახლოებით 8 ნამუშევარი აი ამ სერიიდან იყო window project-ის სივრცეში გამოქვეყნებული. ძალიან მოგწონს და იცით რა გვინდა ირინა კითხოთ, დღეს რა საქმიანობთ ამერიკაში? ამერიკაში დიდი ხანია ვცხოვრობ. მე და ჩემი მეუღლე და ჩვენი ორი შვილი. და რაც აქ ვცხოვრობთ უკვე ბევრი წელია, უბრალოდ დიდი პრიორიტეტია ის, რომ შეგვიძლია ჩამოვიდეთ თბილისში და ვიყოთ თბილისში რაღაცა პერიოდი და მერე დავბრუნდეთ. ამიტომ ბევრი წლებია, რაც აქ ვცხოვრობთ. თუ შეიძლება ითქვას, რომ ორივე სფეროსთან მაქვს ჭიდრო კავშირი. ფეშენს, რასაც ვეძახით, მოდელირებას, ესე ძველი ტერმინი, როგორც ქართველებმა ადრე ესე ჰქონდა ოფიციალური სახელი, მოდელირება, ფეშენ დიზაინი, ესე ვთქვათ, და არტი. ეს კომბინაცია იყო და ყოველთვის თითქოს კონფლიქტი იყო ამ ორ დისციპლინას შორის და არასოდეს თითქოს არ ვიცოდი. კი, მაგრამ ან ვინ ვარ, ან რა მინდა, ან ერთი აკეთე, ან მეორე აკეთე. მაგრამ მე მივხვდი, რომ არც ერთის გარეშე არ შემიძლია. და მე უკვე მოვიშორე ეს რაღაცა ორჭოფობა, აი ამ რაღაცა გაუგებარი შეგრძნებებისგან გამთავისუფლდი და მივხვდი, რომ აბსოლუტურად შეიძლება რომ დააკავშირო ერთმანეთთან, პირდაპირ გაგებით. და ირინა, ამას ვაკეთებ. სანამ დავამთავრებთ, ძალიან მინდა რომ ამ სერიის შესახებაც მოგვიყვა, შენ გაქვს სიყვარულის თემატიკაზე შექმნილი ფანტასტიკური ნამუშევრები და ერთ-ერთი მათგანი აღმოჩნდა ჩვენი ბიუტი ბოქსის ჟურნალის ყდაზე და ძალიან მიხარია და ვამაყობ ამით და აი ერთ-ერთი საუკეთესო ყდაა. ნამდვილად ესე ვფიქრობ, აი ღირებული და ჩემთვის ძალიან საამაყო და ირინა, როგორ შეიქმნა ეს სერია და რა იყო ინსპირაცია აი ამის შესახებაც, რომ ნელა დავასრულოთ? იცი რა, პირველ რიგში თეონა, დიდი მადლობა ესეთი თბილი და არ ვიცი, ნამდვილი ემოციისთვის. ეხლა რა მადლობა შენ, რასაც ამშღავნებ. იცი რა, ჯერს ერთი ძალიან კარგი შეგრძნებაა, რომ აი ამ ყველა განსაკუთრებულად ლამაზი გოგოები, რომელიც ჩვენ შერჩეული გაქვთ ხოლმე ყოველთვიურად, რომ ამ ფორმით მოხვდა ორი ადამიანი, ორი ნამუშევარი თებერვლის ყდაზე. ამიტომ ეს რაღაცნაირი კარგი შეგრძნებაა, რომ შენ პირადად რო არ იღებ მონაწილეობას, მაგრამ რაღაცა შეგრძნება გაქვს, რომ შენ არ ახარ ბიუტი ენდ ბოქსი, უბრალოდ აი ეს შენი ორი ნამუშევარი ხდება ამის ნაწილი. ეგ პირველ რიგში და
რა შეიძლება მაგ სერიას არ ვიცი სულაკეთებდი შენ გახსოვს ადრეს ისო რაღაც ეს თემა თვითონ ეს სიმარტივე მომწონს ამისი იმიტომ რომ გონია რომ ის ჩემი სხვა მხარე უფრო ვერ გეტყვი რომ არ ვიცი ხა რამდენად რთულია მაგრამ იქ რაღაცა იქ უფრო კონცეპტუალურია და იქ ბევრი რაღაც ემოციაა და აქ გონია რომ less is more ეს ვთქვათ სიმარტივეშია ყველაფერი და ამიტომ ძალიან მომწონს რომ ეს ყველა ნამუშევარი ამ სერიიდან არის ძალიან მარტივი ესე მგონია მაგრამ აქვს ემოცია რომელიც გონია რომ თითქოს ყველას ეხება ირინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავი ჩვენი ბიუტი რუბრიკის სტუმარი. მართალია, ვერავინ ამ სიტუაციაში ვერაფერს ვერ გეგმავთ, მაგრამ აი, ბოლო კითხვის სახით, ირინა, სხვათა შორის ერთ-ერთი პირველია, რომელიც მოდერნას ვაქცინით უკვე აიცრა. აი, კი, და როდის გიწევს შემდეგი და მე უკვე ვაქცინის შემდეგ თუ გეგმავ რაღაცნაირად, ან ახალ გამოფენას, ან ჩვენთან ჩამოსვლას, ან რა ახალ პროექტს რამეს და აი ამით. და რა შეგძინება, როცა აცრილი ხარ? ხო, აი რა ვითარება ამ კუთხით, ესეც გითხარი? ეხა უკვე მეორე ათრა მიწევს ერთ კვირაში, 10 დღეში. პირველი ავიცერი და არაფერი განსაკუთრებული შეგრძნება არ მქონდა. ცოტა რაღაცა უცნაურობა ქონდა იმ დღეს, პირველ დღეს. მაგრამ სახელს ვერ დავარქმევ. მაგრამ მეორე ათრა რო ჩატარდება, უკვე შეგვეძლება ალბათ მე შემეძლება ყოველ შემთხვევაში რომ თავისუფლად ვიფიქრო რომ ბილეთი ავიღო, როდის ავიღო, თქვა რომ ჩამოვიდე. დედა რა კარგია, ირინა უდიდესი მადლობა რომ იყავი ჩემი სტუმარი. მართლა ძალიან ამაყი და გახარებული ვარ ჩვენი საქმიანი ურთიერთობით და გვენატრებით და გელოდებით საქართველოში შენი ახალი საოცარი ნამუშევრებით. და დიდი მადლობა. არაჩეულებრივი მოსავალი შედვართ ჩვენ და თანრალამაზია თარასასია მოსავალს და არაჩეულებრივი ნამუშევარია. არაჩეულებრივი ნამდვილად და ჩვენ ფუსფუსებით რო აი გვინდა გვინდა ეს გვინდა მართლა საოცრება აი თქვენი თვალით რო ნახავთ კიდე უფრო შთამბეჭდავია ეს ყველაფერი გრანდიოზულ მასშტაბებში ხო და ჩვენ ამასობაში გავაგრძელოთ ჩვენი თებერვლის ბოქსის შემადგენლობით უკვე სხვადასხვა ვარიაციები იყო ბოქსების დავიწყოთ თმის მოვლით ამ შემთხვევაში მე ახლა შემხვდა მორფოსის ინოვაციური შამპუნი, რომლის შემადგენლობაშიც არის ჰიალურონი, კოლაგენი და მარგალიტის ექსტრაქტი. და როდესაც ასეთი კარგი შემადგენლობის არის შამპუნი, მე ყოველთვის გირჩევთ, რომ აი პირდაპირ ჩქარა არ ჩამოიბანოთ, არამედ 1-2 წუთი მაინც დაიტოვოთ თმაზე, რომ მივცეთ მოქმედების საშუალება. კიდე უნდა მოუყვეთ პროცედურაზე, რომელიც შე მგონია რომ გაკეთებული გახდა შენი გამოცდილებაც მაინტერესებს. თქვენ ნახავთ, რომ თუ ეს შამპუნი მოუხდა თქვენს თმას ჩვენი ჟურნალით, ნატალი სილამაზის სალონებში შეძლებთ, რომ სპეციალურ ფასად შეიძინოთ ჩვენმა გამომწერებმა მხოლოდ ეს პროდუქტები და ასევე აქ დაგხვდება ჟურნალში ფაზაკლების ვაუჩერი მათ ახალ პროცედურაზე, ეს არის ორთქლის სპა თერაპია. რას გულისხმობს ეს პროცედურა? ეს პროცედურა როგორც სკალპს, ასევე თმის ღერს ასუფთავებს, აჯანსაღებს, აძლიერებს. ამასთან ერთად ტოქსინებისგან თავისუფლდება ფოლეკულები და ფორები და შესაბამისად ასტიმულირებს თმის ზრდასაც. და თან, რადგან ორთქლით კეთდება, აი გარდა იმისა, რომ თმას საჯანსაღებს, აი სხეულის და მგონების რელაქსაცია ხდება და მოიხები შენი კონკრეტული ნამდვილად გარდა ამ დადებითი თვისებებისა არის ძალიან სასიამოვნო პროცესი თვითონ და თან ყველა ადამიანს შეუძლია ამის გაკეთება. ხო სხვადასხვა პრობლემა არსებობს, ქერტლი, ფსორიოზი, სხვადასხვა მიმართულებების პრობლემა, ვისაც აწყობს, მათაც შეუძლიათ ამ პროცედურის გაკეთება და ყველა შემთხვევაში არის ეფექტური. კი ბატონო, ვაგრძელებთ თმის მოვლას უკვე ფიტოს ნიღბით. ფიტო 50 წელზე მეტია, რაც აღიარებულია როგორც ლიდერი ბრენდი თმის მოვლაში. ისინი აწარმოებენ მხოლოდ მცენარეულ ინგრედიენტებზე თავის პროდუქტებს. ამ შემთხვევაში ამ ნიღაბში შედის ყურძნის ექსტრაქტი, ჰიალურონის მჟავა და აკაციის კოლაგენი. სასწაული შემადგენლობა, გავიჩერებთ დაახლოებით 5-8 წუთი, შემდეგ ჩამოვიბენ და შედეგად ვიღებთ ჯანსაღ ბზინვარე თმას. ეხლა გადავიდეთ სხეულის მოვლაზე.
Dear Body, ეს არის ამერიკული ბრენდი, რომელიც 2001 წლიდან არსებობს და უკვე დაახლოებით 80 ქვეყანაში არის წარმოდგენილი. მათ აქვთ ფანტასტიკური სხვადასხვა პროდუქტები, მაგალითად მე ვგიჟდები ზაფხულში მათ ზეთებზე და შიმერებზე, მაგრამ ამ შემთხვევაში თებერვლის ბოქსში მოხვდა სხეულის და ხელის კრემი ორი ერთში, იმიტომ რომ ეხლა ჭირდება ლამაზი შეფუთვა და რაღაცა მართლა საოცარი სურნელია. მე სახელწოდებაზე ვგიჟდები, Dear Body. და ამ ბრენდის ნახვას შეძლებთ ექსკლუზიურად ნავნეს მაღაზიათა ქსელში. ეხლა გადავიდეთ, გვაქვს სიელის დეოდორანტი სპრეის სახით. არ შეიცავს ალუმინს, პარაბენებს, არანაირ ალკოჰოლს, არანაირ ცხოველურ ცხიმებს, არის ვეგანური და მცენარეული და დამერწმუნეთ, რომ დეოდორანტის შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. სახის გაწმენდას შევძლებთ, მე ახლა შემთხვევა სხვადასხვა პროდუქტები იყო დოლივას რძე. ეს პროდუქტები არის დამზადებული მაღალი ხარისხის ზეითუნის ზეთზე, შეიცავს პანთენოლს და ევიტამინს. სახის გაწმენდასთან ერთად პანთენოლი ამშვიდებს კანს, ევიტამინი ატენიანებს. ეხლა გადავიდეთ ჩემი საყვარელი ფავორიტი ბრენდი ამბრიოლის. გვაქვს ატესტო ნიმუშები, რაც მე დავაანონსე მანამდე, რძე კრემ ფლუიდი, რომლის შემადგენლობაშიც არის ალოე ვერა, ფუტკრის ცვილი, კარიტეს ცხიმი, სოიოს პროტეინები. ფანტასტიკური შემადგენლობაა, ძალიან ნაზი ტექსტურაა, რომელიც უადვილესად შეიწოვება და ამბრიოლის სრული ზომების შეძენა შესაძლებელია GPS-ის სააფთიაქო ქსელში, ასევე ფიტო სიელი, ეს ყველაფერი ხელმისაწვდომია GPS-ის სააფთიაქო ქსელში. ეხლა გადავიდეთ ტუჩის მოვლაზე. შემხვდა ქოქოსის ღამის ნიღაბი. ეხლა რა ხდება? საუკეთესო შედეგისთვის და ეფექტისთვის სასურველია, რომ საღამოს ზილის წინ გავისკრაბოთ ტუჩები და თუ არ გაქვთ სპეციალურად ტუჩისთვის შექმნილი სკრაბი, მაშინ სახლის პირობებშიც მარტივად შეგიძლიათ დაამზადოთ ის ერთი კოვზი თაფლი და ორი კოვზი ჩაის კოვზი თაფლი და ორი კოვზი შაქარი. შაქარი არის ბუნებრივი ექსფოლიანტი, ძალიან ძლიერი. ამას გადავურებთ, წავისმევთ ტუჩებზე, ცოტა ხანი გავიჩერებთ და შემდეგ უკვე სველი ხელსაღოცით მოვიწმინდოთ, არ ჩამოვიბანოთ და უკვე ვაგრძელებთ. სხვათაშორის ტუჩის სკრაბირება სახლის პირობებში ასევე შეგვიძლია, ძალიან ნაზი კვილის ჯაგრის. ხო, ეს უნდა მეთქვა. სხვათაშორის ადრე ეს მეთოდი გვასწავლეს სამოდელო სააგენტოში, ტუჩს ადიდებს ცოტათი. ძილის წინ თუ კვილის ჯაგრისით დაისკრაბავ და ზემოდან სხვათაშორის ისვამდნენ თაფლს და ოდნავ და დილით იღვიძებ ცოტა გადიდებული. კიდე და სინჯო. გამაინტერესა. ხო. და როდესაც გავისკრაბავთ ან ისე ან ასე ტუჩს, შემდეგ უკვე სკელფენას ვისმევთ ამ ნიღაბს და ვიტოვებთ მთელი ღამე და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ თუ ეს არის აუცილებელი დამასრულებელი ეტაპი. თუ არ გაქვთ ასეთი ისეთი მსუყე ნიღაბი, არ დავისკრაბოთ. და ჯობია რომ საერთოდ არ დავისკრაბოთ ტუჩი, იმიტომ რომ ძალიან ნაზი კანი არის მან. კი ბატონო, ამ ბოქსში ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პროდუქტი არის ბიოდერმას C ვიტამინის კონცენტრატი. ამ პროდუქტში შედის C ვიტამინის გარდა E ვიტამინიც, ძალიან ეფექტურად ებრძვის ლაქებს, რაც მე ჭირდება. ნაზი ტექსტურა აქვს და 8 საათის განმავლობაში აქტიურად მუშაობს და ჯობია რომ ის ჩავსვათ ღამის რუტინაში და აუცილებლად უნდა მოგიყვეთ გამოყენების წესი. ხო, აი უნდა მეკითხო. აი ამ თავს პატარას, რასაც ხედავთ, აქ არის რეალურად C ვიტამინის ფხვნილი დამალული. აი ამ თავს ესე რომ ვაჭერთ კარგად,
თავი იხსნება იმ წუთას და ეს ფხნილი იყრება პროდუქტში. ანუ როგორ გითხრათ, იმ წუთას აკეთებთ ფორმულას, აი იქვე თქვენ თვითონ აკეთებთ, შეანჭრებთ კარგად და შემდეგ უკვე ხუთი წვეთი არის საკმარისი იმისთვის, რომ გადავინაცვლოთ სახეზე კისერზე და ეს როდის შრატამდე კრემს. ეს არის წარმოიდგინეთ შრატი. კონცენტრატი მუშაობს, მერე უკვე უნდა გააგრძელოთ თქვენი დამატენიანებით, ხო? არა, ყოველდღე ერთი და იგივე ვამბობთ, მაგრამ აი ამ პატარა ყუთში რანაირად ატევ აი ამდენ პროდუქტს? ორი პროდუქტი დამჩა, ეს არის მიზონის შრატი. ამ შემთხვევაში ჩვენ ბოქსებში გვქონდა სხვადასხვა დანიშნულებით ეს შრატები: კოლაგენის, ჰიალურონის, პლაცენტას. მე ახლა შემხვდა ღამის აღმდგენი შრატი, რომელსაც ვიყენებ რუტინაში, ასე ტონერის და დამატენიანებლის შორის. კი, მიზონზე ჩვენ დღეს კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, იმიტომ რომ მამაკაცის ბოქსშიც არის მიზონის პროდუქტები და დავასრულოთ ჩვენი თებერვლის პროდუქტები სხვადასხვა ფერის ბოქსების ვარიაციებში. იყო ფაესის ლაკები, მე ახლა მისვია, ჩემ პიჯაკის საჩულს მოუხდა. და ასევე რაც მინდა აღნიშნო, ძალიან სწრაფად შრება. რაც ვისაც ყოველთვის გვეჩქარება, ძალიან საჭირო ინფორმაცია ლაკის შემთხვევაში. და ბოლოს ტრადიციულად ვაუჩერები, ერთი არის ქართული ბრენდის ქუდის ვაუჩერი და მათ აქვს ძალიან ლამაზი ქუდები ხელთათმანები, რაც ახლა თებერვალში ძალიან საჭიროა. ჩვენი გამომწერები დაუკავშირდებიან და ისინი მიუტანენ თავისთვის სასურველ ნივთს ყველგან მთელი საქართველოს მასშტაბით. და ჟურნალის უკან აღწერაზე გვაქვს ძალიან კარგი კლინიკის ლეპიდუსის ვაუჩერი 4 სხვადასხვა პროცედურაზე. ნახეთ რა მაგარია. ეს არის ჩვენი თებერვლისი. ცოტა გადავდოთ. და ეხლა უნდა გავარჩიოთ მამაკაცის ბოქსი, რომელიც შეიქმნა სპეციალურად ხვალინდელი დღისთვის, მაგრამ იმისთვის, რომ კარგად ვისაუბროთ მამაკაცებსაც და იგივე დრო დაუთმოთ როგორც ქალებს, ამისთვის მე მგონი ჯობია რომ ჯერ ნახოთ რეკლამა და შემდეგ უკვე გადავიდეთ მამაკაცის ბოქსში. დაეოდეთ, ძალიან საინტერესო ბოქსია. კი არა, რეკლამა. დღის შოუ პირდაპირ ეთერშია და ველოდებით მამაკაცის ბოქსის ან ბოქსს. ხოდა რატომაც მამაკაცის ბოქს უფრო ველოდებით ხოლმე მთელი ყურადღებით, იმიტომ რომ იშვიათი გამონაკლისია ხოლმე. ეს არის რიგით მესამე მამაკაცის ბოქსი, რომელიც ახლა ამ შემთხვევაში შეიქმნა სიყვარულის დღისთვის. სახალხოდ მე უკვე ვაჩუქე ჩემ მეუღლეს, რა თქმა უნდა. კი, ვიცი და ჩვენ აქამდე მამაკაცებს ვთავაზობდით შედარებით უნივერსალურ პროდუქტებს, უფრო ისეთ, რომელსაც ნამდვილად ყველა იყენებს, ცოტა უფრო ჰიგიენასთან დაუშვათ მიახლოებულს, მაგრამ მე ვფიქრობ მოვიდა დრო, რომ ბიჭებს შევთავაზოთ ბაჩები. რუტინა. თემი რუტინა. და ამისთვის, ამ რუტინისთვის შევარჩიეთ მიზონის პროდუქტები. ეხა რა? კარგია. მიზონი არის ეს კორეული ბრენდი, რომელიც 2000 წელს შეიქმნა და მათი მთავარი, აი მთავარი ის ლეიტმოტივი არის, რომ ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტები და ინგრედიენტებია და საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასად არის ეს პროდუქტები და მათი ყველაზე ბესტსელერი და მათი საიდუმლო, ასე ვთქვათ, არის ლოკოკინის ექსტრაქტი, რომელსაც დღეს უკვე ფართოდ იყენებენ სხვადასხვა ბრენდებით და სხვადასხვა კოსმეტოლოგიურ პროცედურებში იქნება ეს თუ პროდუქტებში, თუმცა აი ამ შემთხვევაში ამ პროდუქტებში 92% არის ლოკოკინის ექსტრაქტის შემადგენლობა. მთლიანად ამაზე არის დაფუძნებული და მე ახლა ბიჭებს მოუყვები რა არის მერე უნდა გამოიყენონ, რომ ეს რუტინა კარგად შეასრულონ. პირველი, ეს არის მიზონის დასაბანი მუსი. ამით ვიწყებთ. პირველი ნაბიჯი არის ეს, რომელიც აი ღრმად და კარგად ასუფთავებს დაბინძურებულ ფორებს და ამოყავს ზედმეტი ცხიმი და მამაკაცის კანის შემთხვევაში ჩვენ ამაზე გვისაუბრია, რომ ის არის მეტად მიდრეკილი ფორებისკენაც და ცხიმიანობისკენაც. ამიტომ სპეციალურად თქვენთვის ეს იქნება იდეალური საშუალება, რითიც დაიბანთ სახეს. დაიგეთ ახლა. ყოველდღიურად? ყოველდღიურად.
მეგობრად კახა. შემდეგი ეს არის ტონერი. რასაკეთებს ტონერი? როდესაც კარგად არის გაწმენდილი სახე, მან დაკარგა ბალანსი, pH ბალანსი და უკვე ტონერი აღადგენს ამ ბალანსს. ანუ მეორე ნაბიჯი არის ეს. ანუ დაბალი სახეზე ტონერი. როგორ უმარტივებ ადამიანებს? დასარევა უმარტივესია მართლა თავისი დეზერტორი მოყვება და პირდაპირ დოზას გაძლევს. კი. შემდეგი ეს არის ესენცია. რასაკეთებს ესენცია? უკვე აღდგენილი ბალანსი გვაქვს და ამზადებს კანს, მატებს მას ელასტიურობას და ამზადებს მას დამასრულებელი შემდეგი მეოთხე ეტაპისთვის, რომელიც არის კი ბატონო, დამატენიანებელი, აი მულტიფუნქციური სახის კრემი. კი ბატონო. აი ეს 4 პროდუქტი არის ბიჭებო საკრემი. ეს რამდენ ხანში უნდა ჩაეტიო? აი ზუსტად 2 წუთი ჭირდება, იმიტომ რომ ზუსტად როდესაც ეს არის გადაიში და გადაისვი მეოთხე. 4 ეტაპი, 4 ნაბიჯი და მართლა თქვენ ნახავთ რომ ვეღარ იცხოვრებთ აი ვერ გავჩერდი მართლა თქვენ არ თქვენ გამარტივებულია უკვე თეოსთან ერთად ეს ყოველდღიური როგორ პირდაპირ 4-ვე პროდუქტი გაქვს აღარ გიწევს რაღაც ძებნა მოძიება ეს არის მინი ზომის პროდუქტები მაგრამ საკმაოდ კარგად კი მაგრამ რო გასინჯავთ დარწმუნებული ვარ რომ მოგინდებათ რომ გააგრძელოთ ამათთან ერთად ცხოვრება და უკვე მიზონი ხელმისაწვდომია პსპ-ს საფთი კოქსელში. ეხლა გადავდივართ სისლის დამარბილებელი შამპუნი მაკადამიის ზეთით. ამაზეც გვისაუბრია რომ მაკადამია რო გონია ხო? მაკადამია ხო. მამაკაცის თმის ღერი არის ბევრად უფრო სქელი და უხეში ვიდრე ქალის, ამიტომ დამარბილებელი შამპუნი არის ყველაზე საუკეთესო. მათთვის კარგად ასუფთავებს და ბევრი ვიტამინი და მინერალი შედის შიგნით, რომელიც უხდება როგორც კალფს, ასევე თმის ღერს. და მოკლედ ეს შამპუნები ძალიან მოგეწონებათ და სისლის პროდუქტები ვიცით რომ ექსკლუზიურად წარმოდგენილია ისი პარიში. და ბოლოს პარფიუმი, ეს არის ნიშ პარფიუმერია გრიტი და უნდა გითხრათ ამის შესახებ ეს ახალია ეს არის ლუკა გრიტის მიერ შექმნილი ვენეციური წარმომავლობის არის და ეს გრიტების ოჯახი ეს ლუკა არის შთამომავალი გრიტების ოჯახის რომლებიც მე-16 საუკუნეში იყვნენ პარფიუმერები და ქმნიდნენ აი ამ რაღაცა საოცარ არომატებს და დღეს არის შექმნილი ასე ვთქვათ ხიდი აი ამ ძველი რენესანსის პერიოდის და დღევანდელი თანამედროვე გრიტების პარფიუმერების და ეს მართლა ვენეციაში აღმოჩნდება ისე მიხარს მამაკაცის სულ კი წარმოიდგინეთ რომ ხართ ვენეციაში სხვა გზა მაინც არა გვაქვს უნდა წარმოვიდგინოთ ამ პერიოდში რომ სადმე ვარ მე რომ მიყვარ ზუსტად ისე ხო და მე ხშირად ვიყენებ სხვა წელს მამაკაცის სუნამოს მართლა ფანტაზიური სურნელი აქვს და ჩვენ ვიცით რომ ნიშ პარფიუმერისთვის უნდა მივაკითხოთ არომატიკას. კი ბატონო, რუსას ერთ საჩუას გუში და აქედან გავიგე ამ ბრენდის შესახებ. და სანამ დავასრულებ მამაკაცის ბოქს, ისიც უნდა ვთქვა, რომ ისე გვაქვს კოლაბორაცია არველაძეების სპორტულ ხასთან და ამჯერად ამ ბოქს კიდევ მოყვება ახალი დიზაინით ორი სხვადასხვა წინდა, მაგრამ ჩემი ბიჭები, რა თქმა უნდა, 7-ვე დიზაინის წინდებს მიიღება. მოგაცალ, მერე რა რომ მაგაცის ხაზი. და მე რა კარზე. მე ვიტყოდი რომ გოგოებსაც შეგიძლიათ შეიძინოთ. და მე ძინავ. და ახლა რასაკეთებს რო არ წავართვა. ამჯიტირდით, ამჯიტირდით. არ წაართვა ეს მამაკაცის ომა და შემდეგ შაბათ გოგოებსაც თქვენ. და დავასრულო ასე. რადგან ბიჭები მინდა რომ ჩავრთო ამ ყველაფერში მეტად ეს ბოქსები ხო სავარაუდოდ ხვალ გაიხსნება, იმიტომ რომ ვალენტინობისთვის იყო და გოგოებმა შეუძინეს ბელმა. მინდა ბიჭები გამოვიწვიო, რომ უფრო გავააქტიო ასეთ გამოწვევაში. ვინც ჩაწერს საუკეთესო ანბოქსინგს, ბიჭი რა თქმა უნდა და გამოგვიგზავნის, ის დასაჩუქრდება
არველაძეების სპორტული ხაზიდან მთელი ნაკრები, ანუ სპორტული პიჟამო, ჰუდი, შარვალი, კეპი და შვიდივე ბიჭმა უნდა ჩაწეროს. კი? ან ბოქსინგი და ბიუტი ბოქსზე გამოგვიგზავნეს. დედა ბექაუნდა. ბრავო, თეონა. ძალიან დიდი. გადასარები. მე დაგემშვიდობებით შემდეგ შაბათს. საუკეთესო ვიდეო ჩვენს გაგვიზიარე შემდგომ. ხო, გვაინტერესებს. გამოაგზავნონ და მერე აბარასიზამენ არველაძეების სპორტული მაგალითები. კი ბატონო, უღრმესი მადლობა თეონას. საინტერესო საუბრისთვის.